მადლობა, გამარჯობა, ეს არის გაცოცხლებული შოუს 45 ეპიზოდი, თუ არ ვცდები. და სანამ დავიწყებთ გადაცემას, შეგახსენებთ, რომ ჩვენი წარმომდგენია ბეტსონ სპორტი. ბასტო ძალიან კარგად არის მოსული დღეს ბეტსონ სპორტის ეს არის. გუნდების გადანაწილებაზე რო ვკითხე, ვისთან ერთად გინდა თამაში, მეთქი იქვე მკითხე და მერე გეტყვი ვისთან ვითამაშებო და ვისთან თამაშია დედა, ანუ თამაშობთ ჩვენ. მე ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა ვიფიქრე, მინდა რომ ძველი რაღაცა მოგონებები დავაცოცხლო რა და ბატონ ბაცოცისთან ერთად მინდა. კაი, ტრადიციულად ლუკა და ცოტნე და იქით იქნებიან სტუმარი და კალა. კაი, ბიჭებო, პირველი არის რუბრიკა ეშმაკი და ანგელოზი და აგიხსნით სიტუაციას ეხლა. ონლაინ გაცნობილი წყვილი პირველად ხვდება ერთმანეთს პაიმანზე, ლაივში და გოგონა არ აღმოჩნდება ისეთი, როგორსაც ბიჭუნა ელოდა. ამ შემთხვევაში ბიჭუნა იქნება კალა, გოგონა იქნება ცოტნე. მე ესეთი გემოვნება გქონდა. ეშმაკი იქნება ბასტო და ანგელოზი იქნება ლუკა. რა თქმა უნდა, ბიჭს ეყოლება ეშმაკი და ანგელოზი. ეგ რო არ მოიხადო, რა რქები რომ მაგას. ზარის ხმაზე საუბრობენ გოგონა და ბიჭუნა, მეორე ზარის ხმაზე ეშმაკი და ანგელოზი კარნახობენ რამეს ბიჭს. ბიჭს არა, ბიჭუნას. დიახ, ჩავიცვათ? შეგიძლიათ მოიკაზმოთ და დავიწყოთ. კაი, შეგიძლიათ დაიწყოთ. ვა, სად არის, სად არის? სად არის? გიორგი! აა, ეს იქნება ეს ლამაზი გოგონა. მართლა ძალიან ლამაზია, რო იცოდე. ანუ ლამაზი შეიძლება არ არის, მაგრამ შენთვის მართლა ძალიან ლამაზია რა. გიორგი, გამარჯობა. აა, მე გიორგი არ ვარ. როგორ არ ხარ გიცანი სურათით? ვაჟა ვარ. სურათით გიცანი. სურათი მე ვერ გიცანი სურათით. მე ვარ ვაჟა და მირეკავენ, უნდა გავიდე, გავიქცე რაღაც საქმე მაქვს. არა, უყურე, უნდა დარჩე, შეხედე ხო, უნდა დარჩე, უყურე. ეს რას იზავს გეტყვი რა, შენ თუ წახვალ, დეპრესია დაემართება. ვიღაცას მოკლავს და ეს მძღნერი მე ჯოჯოხეთში უნდა ვათრიო და გეხვეწები დაჯექი. აი ტელეფონზე მირეკავენ ხმა იყო, მაცადე ქთისამე. შენ თუ წახვალ, ეს თავს მოიკლავს და არ წახვიდე, მართალს გეუბნები. არ ჯდები? ზუსტად ისეთი იდაყვები გაქვს, როგორც ფოტოზე გქონდა. რა შეჭამ? შევუკვეთოთ რამე, ხო? ოე, მაისურიც იგივე აცვია, ნახე რაც ფოტოებში იყო. მოკლედ რა ქენი, იცი? რაღაც ისეთი შეაკვეთინე, რაზეც ალერგია აქვს. გაითიშება და გაზასე. ალერგია ხო არ გაქვს რამეზე? იცი, არა, ყველაფერს ვჭამ. რა შეუკვეთავ შენ? მე გადაწყვეტილი მაქვს უკვე. მე შევუკვეთავ მოკლედ, რა ქენი, იცი? ძალიან აღტკინებული არის შენით ეხლა რასაც უყურებ რა, აი ძალიან უნდი ხარ. ეხლა ერთი სული აქვს შეაკვდე ზედ. ბევრი შეუკვე, უთხრა ერთად რომ ფული არ გაქვს. ძალიან ბევრი შევუკვეთე, ძალიან ბევრი. მერე ტუალეტში გადიდი და დაიგაზე რა. ე, რაკეთებ, შვილო? ესე გაგზარდეს შენ? და ბოლოს რო გახვალ უთხრა და იქნებ არ ცოდვა არ არის ეხლა ეს. იმაზეც იფიქრე. იქნებ როგორი სულიერი სამყარო აქ. ვიცი სულიერი სამყარო, მაგისი მე. როგორი სულიერი სამყარო? უმდიდრესი. უმდიდრესი. შევუკეთავთ მაშინ რამეს, ხო? კი, შენ რას იდივებ? ანუ უკაცრავად რომ მოხვიდეთ. დიახ. დიახ. მე შევუკეთავ ცეზარი და ყავა. მე 20 ხინკალი, ლუდი, ოღონდ პატარა, ლიტრიანი. და ეს რა ქვია, ჩემურეკი, შქმერული, კანჭი. მე ფული არა მაქვს. კანჭი არ გვინდა. ეტყობა, თავისთვის არ უნდა ეტყობა, წაუღებს გაჭირვებულებს დაურიგებს ამ საჭმელს. მე ხო იცი, ყოვლის მხედველი თვალი მაქვს ქვემოთ და გაჭირვებულებს კი არ ანუ თავიდან ბოლომდე შეჭამს. შენც თუ დაგრჩა რამე შეჭამს მაგასაც და ყავაც ოდნავ თუ დაგრჩა ამოჭამს იმ ნალექს, ანუ თავიდან ბოლომდე. რაც ვიცი იმას რატომ მეუბნები, ანუ ანუ შეიძლება რამე ახალი მითხარი. შენც იგივეს გააკეთებ ზუსტად რასაც ის გააკეთებს. ეხა. თუ ფული არა გაქვს, ეგეც არაა პრობლემა, მაგრამ ვალი გექნება ჩემი. ისა და მამაჩემი მირეკავს. პატარა მაქვს უთხარი, ძალიან პატარა. აი რამე ისეთი მითხრა, რაც არ ვიცი, ანუ შეხედე. არა უშავს, იმას ექნება დიდი. არაფერი დიდი არა მაქვს, მე ყველაფერი პატარა მაქვს. არა უშავს. ხელფასი პატარა მაქვს. ხო. ის პატარა მაქვს. მე მაქვს დიდი ხელფასი. თავიც სხვათა შორის. რა ისა, ტუალეტში გავალ და მოვალ, კარგი. მიდი. აი, ჯირები. წავიდა? არა და გაგიპარა. მოდი გიორგი, რა გინდა? ვა, რა ბიჭი გავმაზე? და იმან რა გოგო გამაზა? აი, გადავიდეთ ეხლა კითხვების რუბრიკაზე და სანამ კითხვებზე გადავალთ, ჩვენი პარტნიორი კრედო ბანკის ცოტნეს არ უნდა შეხედო. აი, ჩვენი მეგობარი კომპანია არის კრედო ბანკი, რომელიც გვთავაზობს ავტოსესხს ონლაინ. შესაძლებლობას გაძლევთ მიიღოთ ავტოსესხი, როგორც ახალი ავტომობილის შესაძენად, ასევე არსებული ავტომობილის უზრუნველყოფით. ნებისმიერი საჭიროების დასაფინანსებლად. ავტოსესხის სარგებლობა შეგიძლიათ შემოსავლების დადასტურების გარეშე, მხოლოდ მანქანის უზრუნველყოფით. თანაც ის მართვის უფლებით თქვენ სახელზე დარჩება, ასე რომ შეგიძლიათ შეხვიდეთ MyCredo mobile ბანკის აპლიკაციაში ან კრედოს ვებ-გვერდზე და გააკეთოთ ავტოსესხი ონლაინ. ბრავო! კაი, ეხა დავიწყოთ კითხვები. გუნდიშ, თქვი რა კითხვებს როგორ გვიგზავნიან ეგეც, რომ მაყურებლები აი ეგ ვინც არიან ძალიან ბევრს უნდა ხოლმე რომ გამოაგზავნოს და არ იციან. გავათამაშოთ თან კიდე ერთი ყუთი. რა გენაყოლებათ? რას ვათამაშებთ? კაი, კითხვები შეგიძლიათ ვიდეოს ქვეშ კომენტარებში დაწეროთ და იქიდან საუკეთესოებს, რაც მომეწონება, ამოვარჩევ და შემდეგ მოხდება გადაცემაში. ოღონდ რაღაცები არის ხოლმე, რაც არ უნდა გამოაგზავნოთ წესი და შემდეგ გადაცემაში მაგებსაც წაგიკითხავთ. კაი, ის ერთი იყო რა, ეს თქვი რა. შეყვარებული ტრაქში გაიკეთე. აი ესეთი შესანიშნავი, ესეთ თემებიც არის ხოლმე. მინდა გითხრა რომ მაგის კითხვები მოხვდა. ო, კენტავრი ვარ. ანუ ეგ ერთი იყო სუსტი, დანარჩენები რაღაცეები მოხვდა მაგის კითხვები. კაი ბიჭებო, დავიწყოთ. ტოლიკა გვწერს ჩრდილოეთ კორეაში სოსოს ნაცვლად მახარა რომ წასულიყო. იმის რომ ჯაშ. ბარემ გამოსულიყავი ბარემ. არა, სოსომ შიგ ხო არ გაქვს, ცოტა ის ეგრევე ოჯახზე რო წასულიყო. სამხრეთ კორეაში რო. გუშინ რო გოგო მომეწონა, რომელია გახსოვს აქედან? ვერ ვარჩევ ჩინელებს და ეხა რა გითხრა? აი, გადავიდეთ. რა ეს მახარა აღარ გვინდა რა. კრატოსა გვწერს, პანაშვიდზე ხარ, მაგრამ გოგო მოგწერა სახლში მარტო ვარო. ეს ყვავილები გჭირდება. ლაშას მამა გარდაიცვალა და გუნდიში შეგვახსენე ზარი, რისთვის გაქვს? რო არ გახვიდეთ, სანამ არ მაინცა გავასვენებთ და მეც მარტო ვიქნები. ვახ, ჩემი ბიჭო, რა მოუვიდა, როგორ მოუვიდა? არაფერი არ ვიცი, სახლში იყო. რაღაცა ის ხო ახ გაზი ხო გამოცვალა რა, ახალი გაზი ხო დააყენა და მან აა, კიდე კაი. აქეთ, აქეთ. ნაუ, დარჩი რა, დარჩი, დარჩი. ისეთი რა. შეუბედურო, შეუბედურო, შეუბედურო. შეუბედურო. ანუ შენც ხო იქ გააკეთე. მინდოდა. ეს პიჯაკი დაჭირდება დიდი ხანი. ვაყოლებთ მაგას. რაღაც only NK წერს, ვიღაც გეფლირტავება, მაგრამ ვერ ხვდები კაცია თუ ქალია. და სად ცხოვრობ შენ? საბურთალოზე. არა, მე საბურთალოზე ვცხოვრობ. ჩიტები ნახე, ჩიტები. გადაიფრინეს არაფერი არა. ისა, შენი სახელი? დოდო. ეს ცხელა ხო ძალიან რაღაც. ხო, ძალიან ცხელა. გასაგებია, გასაგებია. არა. არ მინდა. არ მინდა. ერთი წუთი. აი, წამოეტყვი. აუ, გეხვეწებ, ტუალეტში შემომტყევი რა. აი, დამელოდე. იეს, დამჯდარი მსწავს, იეს. ჯვავ! ვერაფერს დაუპირისპირებ ამას. გიორგი სომა გვწერს ესე, გინეკოლოგთან მიხვედი და ყოფილი დაგხვდაო, მაგრამ უროლოგთან თქვენ რადგან ანუ უროლოგთან მიხვედი და ყოფილი დაგხვდა. დიახ, მობრძანდით. გამარჯობა, გამარჯობა. შენ ხარ? ხო. რა დაგემართა? ვითომ არ იცი რა დაგემართა. მე აღარ მჭირს ეგ. აი მოგიყვანე, მოგენატრებოდა აი. რა გაი. უკაცრავად შეიძლება? უკაცრავად შეიძლება. გამარჯობა. ო, გამარჯობა, ყოფილი. სახელი? ყოფილი. გამარჯობა, შესვლა მინდა თუ შეიძლება. რიგის ნომერი რო აიღოთ რა. არა, ვიცნობ კაცო, რას მელაპარაკე. არა, რიგის ნომერი და არა, მოდი კაცო, რას მელაპარაკე. ვა, როგორ გაზრდილა? ამაზე და უხერხულად კი ვარ, მაგრამ ო, კარგად გიგულავია. რა გინდა? ხო გითხრა, დაგაჭერინებ ხელს კიდე თქო. კაი, გადავიდეთ ცხოველებს რომ შეეძლოთ პრეტენზიების გამოთქმა ადამიანების მიმართ. აჩიკო, სადა ხარ, აჩიკო? აჩიკო! რა პატრონი მყავს? ბიჭო, არა, ეხ კასტრირება უნდა გაუკეთო ამ დღეებში და იქ მე პროჭი ვიყო. სტანდარტული ადამიანის ქმა რო აქვს. გიკვენ პროჭი. ვაიმე ეს რა საყვარელია ვინ ხარ ჩემ ვისი ხარ ვი ოი ხო არ ხარ. აა აი თითქმის ეგ არის. აუ, კაკო, ნუ შემეცი რა, გავიცანი რა, ბავშვი ვიყო. არა, ხო მე ნუ შემეცი და მე რომ მithქვენ კაკო ნუ შემეცი. შემდეგ კითხვა. გიორგი მჭედლიშვილი გვწერს. სომხური მაფიის ღამე. იჭყიტება ოთხი ნომერი. არ ვიჭყიტებ, პროსტო ხიზელი ძილი მაქვს, რა ვქნათო? მეგობრებო, ამ ეპიზოდს წერთ ჩვენთან სიცილიაზე და კეთილი იყო. გათენდა, გაიღვიძეთ ყველამ. გავარ და სამი ნომერი. დაღამდა აბა. ვა მე არ მესრულო რა ძმო ეს გამოსულო მეც. თენდება და თამაშს ტოვებს ნომერი 9. აუ ვა როგორ გამაგდეს ჩემი ვინ გამაგდო ვა ეხლა უნდა ვილაპარაკო ხო? აუ როგორ მესროლეს ჩემი ნენა ვინ მესროლა ჩემი? ვახ ჩემი ვახ ვა ვინ მესროლა? აი როგორ მესროლა ჩემი კაი ვახ ჩემი ვა როგორ მომკლათ ო როგორ მაგრა არ მეგონა რა იმენა როგორ აი შენ იცი ხო ვინ მოკლა? აუ აი მაგრა მეწყინა რა. არ ვიცი. კაი, ამოიწვრა თქვენ თუ შენ. ეპიკური ფინალი გვექნება არარადზე 20,000 ლაიქზე თუ ავალთ. მე ვარ ექიმი, მეგობრებო, ვიხსნები. დოქტორი მე ვარ ე რა. კი მე ამომივიდა. გათენდა მეგობრებო და გავარდა 7 ნომერი. 7 ნომერი აი იყო ძალიან. რო შევაჯამოთ ეს ყველაფერი, მანიაკმა ცუდად ითამაშა, ძალიან არ გაისროლა არც ერთ რამე. ტყვიებს ზოგავდი რა. გაისროლე რა ღირს იციდო? შენაც მაგარი ხარ რა ამაზე. მეგობრებო, მე დავხილე 9 ნომერი, ჩემი 100 ლარი მართებს მაგას და თამაშის მერე ანდრია გოგუაძე წერს, ნაბოზრობა მოდაში შემოვიდა. ეგ ბიჭო მართალი როა. ნახე რა ნაბოზრები მაცვიდა. კიდევ შემიძლია. სოფელში რომ ესე 30 ორი. ნუ ჩემო ძმა ვერ დამეხმარებ. აუ გააჯვი რა ბიჭო რა. რაიმე ვინ არის ეს ესეთი ვინა ვარ, ვინა ვარ და მე ვარ ნოდარი. ის ქნას მართლა რა. სალია გვწერს, როცა გიდი ხარ, მაგრამ სამშობლოს ისტორია არ იცი. გავიხედოთ მარჯვნივ რა ლამაზი შენობაა. აი იქ ცხოვრობს ბიძა ჩემი. აი აქ შეგვიძლია გავიხედოთ მარჯვნივ და მარცხნივ გავიხედოთ შეგვიძლია. ეხლა წაში შემოვკრათ და გავხურდეთ ყველა. გავიხედოთ მარჯვნივ, გავიხედოთ მარცხნივ. კაი, მე მგონი აქ დავასრულეთ, დავათვალიერეთ ყველაფერი, გადავინაცვლოთ შემდეგ ადგილას. არა გვინდა და ეს ადგილი სხვათა შორის გეოგრაფიულად ძალიან მნიშვნელოვანი იყო საქართველოსთვის. ყველაზე უცნაური რამ, რაც შეიძლება გაუმხილო საცოლეს პირველ ღამეს. რაღაც უნდა გითხრა, რომ ეს ჩემთვის პირველი სექსია და რანაირად? რანაირად ბიჭო? რანაირად? რა ვასტო ძალით მათამაშებს რაღაცას. მე არ მინდა და ძალით გამოვყავარ. მომისმინე. ხო გავიგე წეღან რაც მითხრა. ლიზუ. დიახ. ერთი რაღაც უნდა გაგიმხილო რა. ეს ჩემი პირველი ღამე არ არის. ჩემი 10220 ღამე არის. 28 წლის ვარ. გადაამრავლე 28. ბიჭო მითხარ იქნება დაგიმატო მეც რა. რაღაც უნდა გითხრა რა, აქამდე სექსი არასდროს მქონია. ქალთან. კაი, გადავიდეთ, თორე ბასტო ფიქრობს იქით და. გათამაშებაში მოიგე, მაგრამ პრიზი ოქროს დილდოა. და რა, კაი, მერე ოქროსი ხო? ისა და მახარ აბა ბინაო. აი ძალიან ბედნიერი ვარ, დიდი მადლობა. ე მოქროვილი არ არის ნაღდი. აი თქვენ მოიგეთ ოქროს დილდო. დიახ, აი შემოიტანეთ. გიორგი მესხი წერს, ცხოვრებაში ერთი შეცდომის გამოსწორება რომ შეგეძლოს. ხო, აკრძალია, ხო, გადავდებთ მაშინ და მერე ჩავწეროთ. რა სახით არის? იო, აი შენი პატარა ძმა ლუკა. დაიჭირე მე ჭოჭელს გავეცხვავ რაღაცას. ისიც გავაკეთოთ მეორეს რა. ვაიმე გიო, იხარშები, შალაღია! დაუძახებ ვინმეს რა! გთხოვ! გთხოვ! ამხილა ქვაბი იყო. აუ, კალა შენ ძმობას მაგარი იდეა მაქვს ძალიან რა, ეხლა წმეთში ვფიქრობდი. ორ შაბათს ბლიცი ხო არ გავაკეთო, ჩემ ბლიცი მექნება ხოლმე. არ გვინდა რა. არ გვინდა რა გეხვეწები. ცოტნე, არ გასინჯო ეგ ლუდი, არა. კაი, რა უნდა მithქნას, ხო არ გაულოცდები. მე გაგაფრთხილე. კაი, გადავიდეთ. ვაცადე რა. აბ რატო არ უნდა გუნდსა ძეებზე მქონდა მაგარი. ნიკ მატკავა გვწერს, როგორ არ უნდა ეფლირტავო პროქტოლოგ ქალს. მიდი. ორი მოსინჯება. ეხლა მე. აბა მზად ვართ? ახ, კი, მოდი შემოდი ჩემში. გადაიწიეთ, კარგად გადაიწიეთ. აჰა. შენადა, გინდა გაგახედო? გაგახედებ ეხა. ჰანს გრუბერ. ამ ერთი რო გულის ფორმის ვერ გადმოგიგდე. აბა გადაიწიეთ, კარგად გადაიწიეთ. ეს რა არის გაჭედილი? მან საჩუქარია, მიდი. უი, როგორ მიყვარს ყვავილები. ეხლა ნახე რა ვქნა. აბა გადაიკუზე, კარგად გადაიკუზე. ეს რა არის? ცოლად გამომყვები. ვაიმე! რა რომანტიული ხარ? ორი ნივთი დამრჩა ზუსტად და ნიკო გვწერს, რა არ უნდა ილაპარაკო ჩხუბის წინ პრესკონფერენციაზე. ჰა ბიჭო, იმენად ჩაჭმული ვარ! იმენად მეჯვია ისე მეშინია შენ. ერთიც. ეს მანქენი გადმოყავა. მანქენი ხო. დაგლეწავ ბიჭო, შენ გაგანადგურებ, დაგლეწავ ძვლებში ბიჭო. ვინც არა? ვინც არა. გინდა დავბზღიალდე ხა და კარგი. სუსტებს გასანს დელი ელიც. სუსტებს გასანს დელი გელიც. ოქტაგონზე შემოხვალ გაგ ცემაში, აი ისე გცემ ვაფშე, ანუ ეს თხევადი გახდები ვაფშე, უბედურო ვაფშე, ვინ გამოგიშვა დაგლეწავ ძვლებში გაიგე, შენ ახვარ ბავშვო შენ. აუ ბიჭო, ახვარი იმენად თავი გაბია და კრიჭი მაკრატელი, აი რაც მითხარი, საერთოდ ყველა გადავჭერი ბიჭო. I'm gonna fuck you on the ring. I'm gonna take you to the hell and choke you there, you fucking moron shit piece of poop. რაიო რა მითხრა? რაიო ბიჭო, რა მითხრა ვი? კაცო, ჟურნალი UFC წინა ბრძოლის შემდეგ როგორ ჩაიარა რეაბილიტაცია? კარგად. მეზობლის დაკრძალვა შენს დაბადების დღეს დაემთხვა. ოი, ბოდიში სანქლების ყიდვა დაგვავიწყდა და ხო აღარ გჭირდებათ. აუ, უკაცრავად ეს ტორტი მაცივარში რო ჩავადევნოთ შეგიძლია ადგილი არის რა. აუ, გეხვეწები, ბალზამი რო ცოტა თმაზე მაქვს ცოტა ის რა, დაბადების დღე მაქვს და ესე 10 წელი არ უნდა ვიყო და ცოტა ბალზამი რო მოაცილო შეიძლება. უკაცრავად ტირილის ხმა შემოდით ცოტა თუ შეიძლება ვერთობით. გილოცავთ! გილოცავთ! აა! ერთზე არის დაბადების დღე უკაცრავად. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს გიორგის დაბადების დღეა. ჩააქრე სურვილი, ჩაიფიქრე. წამო, აი! აი! ოპა! აი! ბიჭებო, იქეთ ეგ. ახე შენ ჩემ მკვდარი. აუ კნოსევ. მკვდარი ინდოელი. Happy birthday to you. Happy birthday to you. Happy birthday. Birthday. Happy birthday to you. ცოტნემ აღმოაჩინა, რომ ლუდის დალევისას თავი ეზრდება. ცოტნე, წამოდი ცოტნე. მოხვედი. თავი მეზრდება ლუდს. ო, შენ ღვიძლი უნდა ნახო. აუ, კაროჩე, ძალიან ცუდი რაღაც დამემართა რა, ლუცროლს ვაო ძმაო, თავი მეზრდება ეგრევე რა. არ ვიცი რა ვქნა. ეხლა სადე რომ თავი გაგზრდო და თუ არა, ამას ხო პრობლემა აქვს. და პრობლემის დროს თავი რომ ეზრდება, ლუდს თვავს მაინც, ანუ რო აა, გაიგე. ის გადაკოტრი მე ეს არ მომსახურებია. მე აღარ მოვა. ლუკა კეკელიძე გვწერს, გინება ფასიანი გახდა. აჰა, ხუთი ლარი და შეაგინე ბიძიას მიდი. რა, აი ხა. ქეში თუ ბარათი? რაღაც გადავ. ტატო, ნახე, ფიგუ გაიჩიტა შენ. ფუ მოგი. დადე ფული. მაინც შეიგინე. მაინც შევიგინე. რა ამ რუსეთს რას ერჩით ვაფშე? გამომართვი ეს 100 ლარი. 100 არ ეყოფოდა მან. ო, მახა რა მოგივიდა, რატო რა დაგებას? პირი ხო არ არის გინება, ჩემო. მისცაც ხო არაა გინება. აი, სანამ შემდეგს წავკითხავ, თუ მოგწონთ ჩვენი ვიდეოები, დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და 250,000-ზე ტატოს მოპედს გავათამაშებთ. ეგ ხო ძალაშია ისევ. ეგ ხო ძალაშია ისევ. კი, 300-ზე თვითონ ტატოს, ეგეც ვიტყვი. ანუბის itself წერს, პენისს რომ ლაპარაკი შეეძლოს. ხო, ამაზე ხო დაიწყე. გამარჯობათ მეგობრებო. არ შიგო, არ შიგო. უკვე შეუძლია და მოდია. ბუჯუ, მიდაცებენ! განდონია, ნუ ნერვიულობ, განდონია. არა. ესე კარგად პენისის როლი? ოქროს დილდო გადააცემა პენისის საუკეთესო როლის შემსრულებლად. კაი, მადლობა. მისი დამსახურება, მე არაფერ შუაში ვარ, ის. კაი, მადლობა ბიჭებო, კითხვები სულ ეს იყო. პენისი მორჩა? ჰა? პენისი აღარ არის ხალხო. მოვიუნეში. არა, მგონდა. ჩემი კაი. შემდეგი არის რუბრიკა. და ამით არ ვთავრდება. ესე იგი, ბასტო, მომისმინე რა ხდება? შენ გაქვს დაბადების დღე და შენ დაბადების დღეზე მოდიან უცნაური სტუმრები, რომლებსაც ახასიათებთ რაღაც თავისებურებები. აა და მე უნდა გამოვიცნო. რუბრიკის ბოლოს შენ უნდა გამოიცნო რა თავისებურებები ახასიათებდათ მათ. არა, რაც გვაქვს ის არა, შეცვლილი იქნება. სად დავწვა? კაი. კლინ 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 კლინ. ვა, გიო, გიო, როგორა ხარ? იყოს ისა. მოდი ხელი ჩამომართო. იყოს. აი, იუბილა დღეს მაინც ჩამომართო. იყოს, არა, ისე მოვედი. აი, შემოდი კაც, შემოდი. ისა ხო? შემოდი. მოდი ბიჭო. შემოდი. რა ხდება? როგორა ხარ? რა ხდება? რა ხდება? დაბადების დღეს გილოცავ. მადლობა, მადლობა. რა რჩები როგორ ახარ? ცხელა? ა? მოდი, მაქეთ კარიდან ნუ გადიხარ, შემოდი სახლში იყავ. არ გადასალევი უცებ? ა? კი, აგერ, აი ძმაო, ლუდი, ცოტნეს დალეულ ლუდი გირჩევენ თუ ახალი? აა. უცებ, უცებ, უცებ. კლინკ, კლინკ. აი ერთი წუთი. სტუმრები მოვიდნენ, მიდი. მე გავა, მე გავა. ვა, აბა წავიდა. აბა რა. წავიდა, აბა ვიცეკოთ ყველამ ერთად, ვიცეკოთ. აბა ამყევით, ამყევით ყველა ერთად, ყველა. აბა რა. ყველა ერთად, მეგობრებო, ყველა, აბა. აუ რა კაი მეგობრები მყოლია, ეგრევე რო ერთობი. რა აბა ეხლა ვითამაშოთ. ვითამაშოთ, აბა ფეხზე გაიხადე. შენც გაიხადე ფეხზე. სხვა არ არის არავინ ფეხზე რო გაიხადოს. ანუ შენ. კარგი, აბა დაიჭირე ეს ხელსაცმელი. რომელი უფრო ლოთია და უნდა ავწიოთ. დაიჭირე ეს ლოთი. Hello, I'm courier, I'm here and can you come? I'm at the location. Yeah. ხელსაცმელი დაიჭირე. არა, სტუმარი მომივიდა და უცებ. ცოტა აქეთ მოდი მე ახლოს. გავიგე რა მოწყენილი ბავშვია. აა, ცოტნე! როგორ ახარ? მოხვედი? რა მაგრა გამიგარდა? როგორ ახარ ბასტო? რავი, დაბადების რა დღე. ხდება შენს კი რა ხალი? ო! კი. გილოცავ დაბადების დღეს და ეს არის მრავალს. აა, გენაცვალე. აქ რომ მომხანო შეგიძლია? აი, ავა მივხვდი მგონი. რატო სვა მაგლუც მოგწყურდა? შეჩემა? შეჩემა? იქნება ყველა ჩემი ყველა საკეთებ. შენ ხარ ტიქტოკერი, კარაჩე რაღაც არა? კაია შეჩემა ლუდი. გიორგი, შიგნით სახლში შემოდი რა. შემოვიდე? სახლში რო შემოვიდე. ეს მაინტერესებს უბრალოდ რა. რა უნდა გავაგზავნო არა. კარგი, ვითამაშოთ ეხლა, აბა ვითამაშოთ მეგობრებო. შენ დადექი იქ და შენ ესროლე ქუდი და თავზე უნდა დააფარო. აბა გავამხნეოთ, გავამხნეოთ. და თუ ხარ? აბა პატარა, აბა პატარა. არა, როგორ ამაცილა ზუ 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 ზუ. თავიდან ცადე პატარა, აბა თავიდან. შეჩემა გამიხსენი მე მოხსენე. რა გინდა მაგდენი? ანუ გალოცნე გინდა? ეს გინდა თამაში? ცოტნე შენ შენთან მაქვს ცოტა კითხვები. რას მცირად არის? ჩემი ძმა. ოხ, ჩემი. აი ბასტო მე მგონი ვიცი ყველა. არა, ხო, კალაზე მარტივად მივხვდი. იმიტომ რომ ხო რა, ნუ ის ეხებოდა ბოლოს ის ადამიანი ხდებოდა. ჯერ ეს ყველაფერი არ არის ხა ცოტნეზე გან. ლუკაზე არ ვიცი, ლუკა თავიდან მეთქი, აი ძალიან ისეთი ინტენს ტიქტოკერი მეგონა, მაგრამ შეიძლება იყოს ანიმატორები რო არიან, გამრთობები, რომლებიც რაღაცებს აკეთებენ. ყველაზე ენერგიული. ხო, ყლეთამაშებს გათამაშებენ და შენ ბუზუზუზუო ბოლოში რო თქვი, ესე შეიძლება რომ ვიღაც პერსონაჟი იყო პროსტა. არა, ყველაფერი შეიძლება. გევასება ვიღაცა, ე მინებით ლაპარაკი, ძველი ღადაობებით, ძველი უნარი გაქვს, არ ვიცი. ცოტნე. აა, всё, გასაგებია. აი, მადლობა ბიჭებო, ძალიან კარგი იყო. სული გასაკეთებელი. გამოდი შუაში. კაი ყოფილა ეს შხაპის მიღება. გაგისწორებ. წვერი დამირბილა. ბასტო, მადლობა, ძალიან კაი იყო. მადლობა ჩვენს მოსმენელებს, ბესონ სპორტი არის ჩვენი წარმდგენი. კრედობანკი არის ჩვენი მეგობარი კომპანია და კიდევ 5-0 გადაივლო დღეს კალამ თავზე. მადლობა პაროდიას დაჭირდა ეს. მადლობა თქვენ. ჩემთვის რო გადაგვირდა ცოტა, ჩემ დაბადების დღეზე. მე მინდა იმის თქვა რომ ძალიან დიდი მადლობა ბასტოს რომ მოვიდა. აბა. მომენატრა მართლა მასთან ერთად თამაში, იმიტომ რომ ჩვენ სერიალში ერთად ვიყავით, მართლა ტრაკიდან ხელი აწირე. და რაც მთავარია მაყურებელი, რომელიც გვაძლევს ენერგიას და იმედია რომ ეს ჩვენი ეს კონექშენი გაგრძელდება გუნდი 45 ხო არის? 145 ეპიზოდზეც იგივე იქნება. მართლა ამოწმე, ჩემი იმასაც მორჩა კინო.